ჯგუფი სახე ახალი სიმღერის პრემიერით რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში გვეწვია. სიმღერის სახელწოდებაა „მე ვარ“, რომლის ტექსტის ავტორიც დათო ბორჩხიძეა. სახე თავის სტილს არ ღალატობს. სიმღერა ამჯერადაც თანამედროვე ჟღერადობით გამოირჩევა. ახალი ნამუშევარი „მე ვარ“ უკვე ერთი წელია არსებობს და მსმენელებს ჯგუფის სახის კონცერტებზე მოსმენილიც აქვთ. თუმცა საბოლოო ვერსიის პრემიერა რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში ახლა შედგა. ჩათვალეთ, არ იყო მეორე სიმღერა ჯგუფის სახის, რომელიც ამ მოახლოებით ერთი წლის განმავლობაში გამოვიდა. სიმღერის სახელწოდება არის „მე ვარ“, ავტორი არის დათო. საინტერესო იმითი არის, რომ ერთი ხუჯა შუჯერ არის გადაკეთებული, ანუ იყო მზად, ერთი წლის წინაც იყო მზად, მითი შემოც იმის მერე ძალიან ბევრჯერ გადაკეთდა და აი დღესდღეობით უკვე იმ ეტაპზეა სიმღერა, რომ თქვა დღეს მაქს იმისურული სიმღერა რადიოში გავაშვა. ამ სიმღერას ჩვენ ასრულებთ კონცერტებზე, მაგრამ როგორც ასეთი ჩაწერილი უკვე აუდიო ვერსია, აი დღეს იქნება. ჩვენ მქონდა დიდი კონცერტი ბლექსი არენაზე, სადაც გავაკეთეთ პრემიერა და სამწუხაროდ რთულია, რომ სიმღერები ეს მიაყვარო ხალხს და ერთი სიმღერა გამოუშვით ჩვენ იმის მერე და ეხლა კიდე ეს სიმღერა გამოუშვით, იმიტომ რომ რაღაც სეზონურია და სიმღერის დედააზრი არის იმაში, რომ ჩვენ ბუმღერით ვიღაც ლამაზმანს, რომელიც ზღვის პირას ირუჯება და რაღაცა ზღვის ტალღები მას ესე, ну აი ამ სურათშია და ჩვენ ამას უყურებთ და ეს ამაში თაგვაგონა ჩვენ ეს ტექსტი ამაზეა და დანარჩენი ხა საუნდის ღერადობა ვფიქრობ რომ თანამედროვეა, სახე არ ყალატობს თავის სტილს და ისეთია რა, ანუ აი 2018-19-იანი სიმღერები როგორც ჟღერს ამ ჟანრში, საცეკვაო არის, ცოტა დაუნ ტემპოა, არ არის ძალიან ჩქარი და საინტერესო ჟღერადობაა და ახალი სიმღერაა რა, ანუ რაღაცნაირად ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ ისეთი საუნდი გავაკეთოთ, რომელსაც არ აკეთებენ ამ ქვეყანაში. განსხვავდებოდით. ჩვენ რომ ღერიბართ ახალ სიმღერებს, უცებ ჩერდებიან ხოლმე და ესე გაოცებულები უსმენენ რა. თან გაერთონ თან რაღაცა არ შეუძლიათ რა. ხო და უნდა იცოდნენ და რა არის თანამედროვე შოუ ბიზნესი, ყოველთვის ეგრე იყო, როგორმე ასწავლო შენი სიმღერა. შენ სიმღერას როგორც კი ასწავლი, აღარ აქვს იქ მნიშვნელობა ეს სიმღერა კარგია თუ ცუდია. ის უკვე მაგარი სიმღერა, ის უკვე საქმეს გიკეთებს რა. ჯგუფის სახე ახალ სიმღერებზეც მუშაობს, თუმცა ვიდეორგოლის გადაღებას ჯერჯერობით არ გეკმავს. მსმენელებს შავი ზღვის პირეთში გამართულ კონცერტებზე ჯგუფის სახეს მოსმენა წელსაც შეეძლებათ. როგორც ჯგუფის წევრებმა აღნიშნეს, ზაფხულში გამართული კონცერტები ცდილობენ ტურიზმის განვითარებასაც შეუწყონ ხელი.